გაჩვენე ფონში მაგასაც უკვე გადაწყდა, რომ იწყება ტენდერი გამოცხადებულია და კი, მაგრამ როგორ არა გიეს? არა, YouTube-ზე ევროპის უდაში ჭაპრებს შორის გახდი ევროპის პრეზიდენტი და დღეს მერიაში გადმოცეს ფილადელფიაში პრეზიდენტი. მადლობა სულ მეტად. და ევროპის სახელმწიფოები საქართველოს გაიტანებდნენ იმ წელს მოძებნიან 57000 და იმას დღეს მიღება ქონდა ახალგაზრდა წარმატებული სპორტსმენების ეგეთი შედეგები სამეგრელოს და ზუგდიდის დიდი ხანი არ ქონია, ყავ სოფლი ჩემპიონი, ყავ სოფლი ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი და მესამე პრიზიორი. დაინიშნა შესაბამისად სტიპენდიები 1 წლის განმავლობაში 400 ლარის ოდენობით, 200 ლარის ოდენობით და ახალისები ეჯერა 2400 ლარი, 1200 ლარი და 800 ლარი. უნოსავ საქართველოს, უნოსავ ზუგდიდის და უნოსავ სამეგრელოს მხარეს. ცაო, ცაო, ცაო. Вот так вот.